გამარჯობათ მეგობრებო, კეთილი იყოს თქვენი მობრძანება ჩემ არხზე, შევგიგა BX-ის YouTube გვერდზე. ეს არის ჯერჯერობით შესავალი, მეგობრებო, ვიდეო დაიწყება ძალიან მალე. მინდოდა რომ ყველასთვის პირველ რიგში მომელოცა შობის დღესასწაული. ფარავდეთ უფალი. მინდა მოგილოცოთ ასევე 2025 წელი. და დღევანდელი ვიდეოს თემა არის შოკოლადის ტორტი. ჩემი რეცეპტით, მეგობრებო, იმედი მაქვს მოგეწონებათ, ასე რომ დავიწყოთ ნელ-ნელა მომზადება. აი ასეთი გამოვიდა ჩვენი შოკოლადის ტორტი, მეგობრებო, ყველა ინგრედიენტებს ახლა ნელ-ნელა მოგაწვდით. მე ავიღე 8 კვერცხი, აუცილებლად უნდა იყოს ოთახის ტემპერატურის, მეგობრებო. და ყველა ინგრედიენტებს უკვე ნელ-ნელა ჩამოგითვლით თუ რა გამოვიყენე. გამოვიყენე Ferrero Rocher-ი და გამოვიყენე, მეგობრებო, ასევე Giotti არის დესერტი იტალიური. გავტეხოთ კვერცხი, კვერცხს არ გავყოფ მე არც ცილას და არც გულს ერთმანეთიდან. მოვამზადებ ბაზისად, მეგობრებო. კვერცხი დაიმახსოვრეთ, როდესაც დესერტს ამზადებთ, არ აქვს მნიშვნელობა რას ამზადებთ, გინდ დესერტს ამზადებთ, გინდ საჭმელად იყენებთ, კვერცხს აუცილებლად დამიჯერეთ, მეგობრებო, კარგად უნდა იყოს გამოყენების წინ გარეცხილი, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ბაქტერია აქვს კვერცხს. გადახილ კვერცხს დავუმატოთ მწიკვი მარილი, მეგობრებო, და დავიწყოთ გათქვება. ვქვიფავთ დაახლოებით 5 წუთით თავიდან და შემდეგ უკვე ნელ-ნელა ვიწყებთ შაქრის შეყვანას. მე აქ ვიდეო მაქვს ამოჭრილი, მეგობრებო, და დაჩქარებული, თორე ძალიან დიდზე წავიდო და ვუმატებთ პერიოდულად, რაც შეიძლება ნელ-ნელა შაქარს. იმიტომ რომ რეაქციაში უნდა შევიდეს, მეგობრებო, უნდა დავარეგულიროთ მიქსერის ისრაფეც. დავუმატოთ ახლა ვანილი. ვანილი არის 1 სუფრისკოპზის, თქვენ შეგიძლიათ ასევე დავუმატოთ 1 სუფრისკოპს ნახევარი. არ არის არანაირი პრობლემა, მეგობრებო. მაგრამ შეეცადეთ, რომ 2 სუფრისკოპსი და 2 სუფრისკოპს ნახევარი არ დავუმატოთ, იმიტომ რომ არ კონდეს მარტო ვანილის სუნი. ჩვენ ვამზადებთ შოკოლადის ბისკვიტს და არა ვანილის ბისკვიტს, მეგობრებო. დაგჭირდება 130 მილილიტრი ზეთი აუცილებლად სუნის გარეშე. იმიტომ რომ ერთ რეცეპტში მეწერა, მეგობრებო, ზეთი და არ ავხსენი და შემდეგ მომწერეს, რომ ძალიან სუნი ქონდა, ვეთქვა ვიღაცამ გამოიყენა ზეითუნის ზეთი, მეგობრებო, და რა თქმა უნდა სუნი ექნებოდა. 310-320 გრამი ფქვილი. და რაც შეიძლება აუცილებლად უნდა იყოს მაღალი ხარისხის. ასევე კაკაო, მეგობრებო, თუ შეეცდებით რომ საკონდიტრო მაღაზიაში მოიძებნოთ, მეგობრებო, ალკოჰოლის შემცველი კაკაო იქნება ძალიან კარგი, იმიტომ რომ ძალიან უხდება აი ამ ბისკვიტს. კარგად აურიოთ ყველა ინგრედიენტი ერთმანეთში. ეხლა დავუმატოთ გამაფხვიერებელი 20 გრამი, 20 გრამის საკმარისი არის ამ რეცეპტისათვის. არ დაიწყოთ ახლა წერა, რომ ძალიან ბევრი არის. არა, საკმარისი არის, კარგად ამაქვს გამოცდილი, მეგობრებო, დამიჯერეთ. და ვიწყებთ ახლა მშრალი ინგრედიენტების შეყვანას პერიოდულად, ნელ-ნელა. არ იჩქაროთ, არსად არ გეჩქარებათ, დამიჯერეთ. პერიოდულად უნდა შევიყვანოთ. და ამოურიეთ ნელ-ნელა. აქ იმიტომ მოჩანს სწრაფად, რომ ვიდეო მაქვს დაჩქარებული. თქვენ გეუბნებით, რომ ნელ-ნელა უნდა ამოურიოთ, რომ კონსისტენცია არ დაირღვეს და ბისკვიტი არ ჩაგვივარდეს, მეგობრებო. ძალიან ნელა. ნელი ხელის მოძრაობით. აი ხედავთ ბისკვიტის კონსისტენციას და ვიწყებთ უკვე ფორმაში გადატანას. ზომას მე დაგიწერთ, თუ არ ვწდები, ეს არის 18-იანი დიამეტრით.
შეგიძლიათ 15-იანის გამოიყენოთ, მეგობრებო, შეგიძლიათ 21-იანის გამოიყენოთ, იმიტომ რომ საკმარისად დიდი ბისკვიტი გამოდის. ვაწყობთ აუცილებლად წინასწარ კარგად გახურებულ ღუმელში 160 გრადუსზე 35-40 წუთით. აი შეხედეთ, მეგობრებო, გვერდებში დამავიწყდა თქვენზე მე თქვა, აუცილებლად დაუტნიეთ გამოსაცხობი ქაღალდი. მე გამოსაცხობი ქაღალდი მომენტალურად არ მქონდა, მეგობრებო, და ძალიან გამიჭირდა. შეეცადეთ რომ დაუტნიოთ გამოსაცხობი ქაღალდი, რათა ბისკვიტი არ გადმოგივიდეთ გარეთ. ეხლა მოვჭრიმე ზომაზე, არ მინდა ძალიან დიდი ტორტის გაკეთება, უკეთებ ჩემს შვილს დაბადების დღეზე და ფორმის მიხედვით მოვჭრით და დავარეგულირებ დაახლოებით 15-ზე. დანარჩენი რაც კი დამრჩება ბისკვიტის, გამოვიყენებ დეკორაციისათვის. ამიტომ რომ ჯერ მოხაზეთ და შემდეგ შეეცადეთ მოჭრად დანით. თუ მაგალითად თქვენი ფორმა, აი აქ ხედავთ რომ ჩემ ფორმას აქვს კუთხეში მეტალი გამოწეული. თუ ამის გარეშე არსებობს ფორმა და გააქვთ, შეგიძლიათ პირდაპირ ამოჭრათ, მეგობრებო, არ არის პრობლემა, უბრალოდ ფორმას ცოტა დააწვევით, არაფერი არ გაგიფუჭდებათ და უპრობლემოდ დანის გარეშეც მოჭრით ბისკვიტს. აი ზედმეტებს მოვაშორებ, რაც არის, რაც არ გვჭირდება და გამოვიყენებ დეკორაციისათვის, როგორაც უკვე გითხარით. როგორც ხედავთ, ბისკვიტი საკმაოდ მაღალი გამოვიდა, მეგობრებო, მე დავარეგულირე. ჩემთვის მეტი არ იყო საჭირო, იმიტომ რომ არ მყავდა ბევრი სტუმარი, მაგრამ ბისკვიტი გამოდის ძალიან გემრიელი და ძალიან ჰაეროვანი. ასევე, მეგობრებო, ტორტის აწყობის დროს მე დამავიწყდა დაწერა, დაგჭირდება დაახლოებით 150 მილილიტრი რძე, რომ ბისკვიტი დანამოთ. თქვენ შეგიძლიათ თქვათ სიტყვაზე რაიმე ჯემით დანამოთ, გახსნათ უბრალოდ წყალში და ჯემით დანამოთ. თუ გინდათ რძით, მაგრამ მე მგონია რომ რძით დანამული ბისკვიტი გამოდის ძალიან გემრიელი. ეხლა ჩემ ბისკვიტს გავყოფ ორ ნაწილად, ორ თანაბარ ნაწილად, აი ხედავთ თუ რა ფაფუკი და ჰაეროვანი არის, საკმაოდ აქვს თავისი ნოტიობაც შენარჩუნებული, ასე რომ მე არ დავნამე მაგიტომაც ბისკვიტი, რომ ძალიან არ დამსველებოდა და როგორც მოგეხსენებათ, უკვე მე კრემის ერთიანობაც ირღვევა და არ ეკრება კარგად. გამოვიყენე 200 გრამი კარაქი, მეტი არ არის საჭირო, დამიჯერეთ, ოთახის ტემპერატურის აუცილებლად, როდესაც დაიწყეს ცხობას, წინასწარ უნდა გამოიღოთ აუცილებლად კარაქი. ჯერ მოამზადეთ თუ გინდათ კრემი, წინასწარ სანამ ბისკვიტის ცხობას დაიწყებდეთ და შეინახეთ მაცივარში. პირიქით კარგი არის, მეგობრებო, დამიჯერეთ. მე დავუმატებ ახლა მასკარპონეს, ანუ თქვენ შეგიძლიათ ფილადელფიას კრემყველი გამოიყენოთ, თუ სიტყვაზე მასკარპონე ვერ იშოვეთ. შეგიძლიათ ასევე მასკარპონეს, მე ავიღე 400 გრამი, მეგობრებო, დაახლოებით, იმიტომ რომ მიმაჩნია, რომ აი ასეთი ბისკვიტისთვის ძალიან გემრიელი არის კრემ ჩიზის, ანუ კრემყველის კრემი. კარგად უნდა გათქვიფოთ და ეხლა დავუმატებ ნუტელას. ნუტელა მე ავიღე 350 400 გრამი დაახლოებით. შეიძლება 400 გრამი არ დაგჭირდეთ, მეგობრებო, ამიტომ კარგად დაუყვირდით. კარგად გათქვიფოთ. აი უკვე როგორც ხედავთ, მე ვამთავრებ კრემის მომზადებას. ეს არის პირველი ეტაპი და ეხლა ვიწყებ, მეგობრებო, დესერტების შეყვანას. დესერტებში ვგულისხმობ აი ეს ჯიოტი, რაც კი გაჩვენეთ წეღან, არ ჭირდება ამ კრემს დამიჯერეთ საერთოდ შაქრის დამატება, არც შაქრის პუდრის დამატება, უკვე საკმარისი აქვს. აი ეს არის ჯიოტი. ჯიოტი პაკეტშივე ხელით დავშვნათ. ან თქვენ თუ ჯიოტი არ გაქვთ, შეგიძლიათ სხვა რაიმე გამოიყენოთ, მაგრამ ამას აქვს თხილის შემცველობა. ძალიან გემრიელი არის, ისევე როგორც ნუტელასთან ძალიან კარგად არის, მეგობრებო, აწყობილი. ჯიოტი ხელით დავშვენი და დავიწყებ ახლა მიქსერით ისევ გათქვიფას. კრემი გამოდის უგემრიელესი და აქვს პლომბირის გემო. ამ ბისკვიტს ძალიან გავს შიფონის ბისკვიტს. ეხლა დავიწყებთ უკვე ტორტის საწყობას.
ქვევით წაუსვით რაიმეზე, რასაც დადებთ ცოტა კრემი, რომ ბისკვიტმა არ იმოძრაოს, თქვენმა ბისკვიტმა არ გჭირდებათ ძალიან სქლად კრემის გადასვება. თუ დაგჭებათ კრემის ზედმეტ ოდნავ მეტი გავაკეთე, რომ მინდოდა აუცილებლად სხვა რამეზეც გამომეყენებინა, იმიტომ რომ გადავანაწილე შემდეგ კრემი და ნაწილი დავიტოვე ტორტისთვის, ნაწილი სხვა დესერტისთვის. ეხლა ისევე ჯიოტი დავდები, მეგობრებო, ბისკვიტში როგორც შეხედეთ. მეორე ფენას წაუსვებ ცოტა კრემს კიდევ, რომ კარგად მიიკრას, ცოტას, ძალიან ცოტას, არ არის ბევრი საჭირო და ეხლა ვიწყებთ უკვე ტორტის მთლიანად აწყობას. ძალიან გამიჭირდა აი ესე ტორტის აწყობა, იმიტომ რომ სულ შეჩვეული ვიყავი, მქონდა სპეციალური დასადგამი, რომელიც ბრუნავდა და ის გამიფუჭდა. ასე რომ ძალიან გამიჭირდა თავიდან ამის აწყობა, მაგრამ როგორც იქნა ავაწყო. ეხლა ზედმეტი ბისკვიტი რაც დაგვრჩა, აი ის მასა ცოტა დავხვნათ ხელით. ესე იგი, ჩვენ გვჭირდება როგორაც მიწა ისე და დავიწყოთ უკვე ტორტის აწყობა. შეეცადეთ, რომ თავისუფალი ადგილები არ დაგჭეთ, იმიტომ რომ ბისკვიტი გაქვთ საკმარისად დამიჯერეთ, იმიტომ რომ 18-იანი ფორმიდან, როდესაც 15 ჭრით, ის 3 დიამეტრი რჩება ბისკვიტის მოცულობის და ის შეგიძლიათ უკვე კარგად გამოიყენოთ თქვენ რაზეც გინდათ. ეხლა კრემი კიდე ზედმეტი რაც დამჩა, საერთო რაოდენობიდან გადავყავი ცოტა და ზედმეტი რაც დამჩა, შევეცდები, რომ ცოტა დეკორისათვის რაიმე დავასვა სილამაზითათვის ზემოდან. რაზეც მეყობა. ეხლა გამოვიყენებ Ferrero Rocher, იმიტომ დაგიწერეთ, რომ Ferrero Rocher-ს ვიყენებ მარტო დეკორაციისათვის, მეგობრებო. ძალიან მინდოდა მეცადა რომ კრემში დამემატებინა, მაგრამ კრემში უკვე ჯიოტიც საკმარისი იყო, სადე ცოტა ავიღე და ჯიოტიც საკმარისი იყო, უკვე კარგ არომატზე ყავდა ტორტი წაყვანილი და აღარ შევეცადე ზედმეტის რაღაცის დამატებას. მორჩა, როგორც ხედავთ, ჩვენი ტორტი არ არის ძნელი მოსამზადებელი, მეგობრებო. მეორე შემზარეულ ლილიკოსაც ძალიან გაეხარდა, მაგრამ ძალიან ეწყინა, რომ ჩემთან ერთად ვერ მოამზადა, რა თქმა უნდა, მაგრამ რა ვქნათ. ერთი დღე მივეცით დასვენება ლილიკოს. გისურვებთ წარმატებებს, გემრიელად მიირთვით, თუ მოგწონთ ჩვენი არხი, გთხოვთ გამოიწეროთ და დაგვილაიქოთ და დაგვიკომენტაროთ. კარგად გრძანდებოდეთ.